Ara, როგორც შეიძლება მოსამართლე მინანოს კანონიერი გადაწყვეტილება არცერთ შემთხვევაში. Sandro Girgulianis, მკვლელობის საქმის ფიგურანტების ციხიდან გამოშვებას მოსამართლე ბადრი კოჭლამაზაშვილი დღესაც არნანობს. 12 წლის შემდეგ, როცა Girgulianis საქმის გამო ქვეყანამ ქარტეხილებით სავსე პოლიტიკური ბატალიები გამოიარა, თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ამტკიცებს, რომ მსჯავრდებულების ციხიდან გამოშვება კანონიერი იყო. ეს მისი პირველი ინტერვიუა ამბავზე, რომელმაც 2009 წელს მთელი საქართველო აალაპარაკა. Დღეს რო შემოსულიყო ეს საქმე და ჩამეხედა კანონმდებლობაში მაგალითად არსებობს რამდენიმე კრიტერიუმი. ყველა კრიტერიუმით მუშავდებულს დაკმაყოფილებული აქვს. როგორ შეიძლება მოსამართლემ მას უთხრას უარი? რა უნდა ჩაწეროს ამ დროს თავის გადაწყვეტილებაში? არ მინდა და არ გიშვებო? ასეთი არგუმენტებით გადაწყვეტილების მიღება ყოლა დაუშვებელია. მოსამართლემ უნდა იხემძღვანელოს მხოლოდ სამართლებრივი არგუმენტებით. Შაბათის ეთერთან ინტერვიუში მოსამართლე აცხადებს, რომ Girgulianis მკვლელობის საქმეზე გასამართლებულები ციხიდან მისი პირადი გადაწყვეტილებით გამოვიდნენ. ერთი ის შემიძლია დაგიდასტუროთ, რაც მე უკვე იმ საქმის მასალებიდან ვიცი, რომ პრეზიდენტს ნამდვილად 2008 წლის განკარგულებით განახევრებული ჰქონდა მათთვის სასჯელი და არა გათავისუფლება, ბუნებრივია მას რომ გაეთავისუფლებინან ისინი შემდგომ პირობით ადამიანთა გათავისუფლებას აღარ საჭიროებდნენ და აღარ დაექვემდებარებოდნენ. Სასჯელის განახევრების საქმეზე მიხეილ სააკაშვილი ახლა მსჯავრდებულია. ყოფილ პრეზიდენტს 6 წლით პატიმრობა აქვს შეფარდებული. კოჭლამაზაშვილი კი ისევ მოსამართლეა და 6 პიჯაკისა და 1 ქაშმირის პალტოს საქმეზე პრეზიდენტს ასამართლებს. ახლაც კარგად ახსოვს 2009 წლის 5 სექტემბერი. ის დღე, როცა პატიმრების ვადაზე ადრე გათავისუფლების საქმეები დააწერეს. ვიყავი მორიგე სასამართლოში. აი, იმიტომ რომ ეს იყო თვარცდების შაბათიან კვირა დღე, შემოვიდა საშელახსულების დეპარტამენტის წარდგინება გარკვეული მშავრდებულების პირობით ვადამდე გათავისუფლების თაობაზე. მოგეხსენებათ, მაშინ მშავრდებულების პირობით ვადამდე გათავისუფლების საკითხს წყვეტდა სასამართლო. რამდენი ადამიანი იყო ციაში? როგორც მახსოვს, ციაში იყო 22 ან 24 ადამიანი. თქვენ სათითაოდ გაეცანით? რა საკვირველია. მოსამართლე კოჭლამაზაშვილმა იმ დღეს მაგიდაზე დადებული გრძელი სია საგულდაგულო ჩიამოწმა. წლების მიმატებასა და გამოკლებასაც დიდი დრო დაუთმო, მაგრამ სახელებისა და გვარებისთვის ყურადღება არ მიუქცევია. არ ჩაძიებულა საქმეს, რის გამოც გერონტი ალანია და ალექსანდრე ღაჭავა სასჯელს იხდიდნენ. ისიც მახსოვს, რომ მათი ვადების დათვლა საკმაოდ დიდი დრო დაუთმე, იმიტომ რომ ყველა სათითაოდ უნდა დამეთვალა. ბუნებრივია დათვლილი მათაც ექნებოდათ და ისე არავინ არ შემოიტანდა, რომ იქ რაიმე ვადები დარღვეული ყოფილიყო, მაგრამ მე ჩემწილად ხომ უნდა გადამემოწმებინა, ამიტომ ყველა სათითაოდ რო დავთვალე, მე ჩავედი პროცესზე და ჩავატარე რა საკვირველია. ისე გვარი გეცნოთ რომელიმე? არა. არა. იმიტომ რომ რატომ არ მეცნო, იცით? იმიტომ რომ როცა ამ შავრდებულების მიმართ განაჩენი გამოვიდა, პირველ ინსტანციაში კი არა, აპელაციაშიც კი, მე საერთოდ არ ვიყავი მოსამართლე. თუმცა ის იმ პერიოდში იყო ძალიან გახმაურებული. კი, მაგრამ მე გარებით ჩვენ ვიცოდით, გახმაურებული იყო თავად საქმე, მაგრამ ახლა კონკრეტული მსჯავრდებულები რა გვარი და სახელის მატარებლები იყვნენ, ახლა მე ეს რატომ უნდა დამემახსოვრებინა გარკვეული თვეებისა თუ წლების განმავლობაში. მოსამართლე ზეწოლაზე არ საუბრობს. არ ამბობს მოსთხოვა თუ არა ვინმემ Girgulianis საქმის გამო გასამართლებულები ციხიდან ვადაზე ადრე გამოიშვა. ალანიასაც და ღაჭავასაც ის სასამართლო პროცესებზე შეხვდა, როცა კუდის ყოფილი მაღალჩინოსნები გათავისუფლების მოლოდინში იყვნენ. ზეპირი მოსმენით იქნა განხილული ეს წარდგინებები ყველა. დარბაზში უნდა ყოფილიყო, ნუ მე და ჩემი მდივანი რა საკვირველია, სჯავრდებული წარმოდგენილი პენტენციური და სამსახურის მხრიდან და მათი წარმომადგენელი, რომელიც ასევე წარდგინებას უჭერდა მხარს. გერონტი ალანიას პროცესი ჩატარდა ცალკე. გერონტი ალანიას პროცესი ჩატარდა და კიდე მეორე მსჯავრდებული იყო მაგ საქმის ხო, მაგრამ გვარი ეხლაც არ ვიცი რა გვარია ის მეორე.
კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის სამართველოს უფროს გერონტი ალანიას და ამავე დეპარტამენტის ოპერატიულ თანამშრომელს ალექსანდრე ღაჭავას გამოძიება სანდრო გირგულიანის ჯანმრთელობის დაზიანებას, თავისუფლების უკანონო აღკვეთას და სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებას ედავებოდა. ალანიას ციხეში 7 წელი და 6 თვე უნდა გაეტარებინა, ღაჭავას კი 6 წელი და 6 თვე. რადგან სხვა ბრალდებულებთან ერთად ალანიამ და ღაჭავამ გირგულიანი ძალის გამოყენებით ავტომანქანაში ჩასვეს, გაიტაცეს და ოქროყანის სასაფლაოზე სასტიკად ნაცემი და შიშველი დატოვეს. ამიტომ ჩნდება კითხვა, როგორ შეიწყალა მოსამართლემ ორი ადამიანი ისე, რომ მათი განაჩენებიც კი არ გადაიკითხა? შეიძლება თუ არა დავუშვათ, გიორგი, რომ არ ცოდნოდა, ვინ იყვნენ ალანია და ღაჭავა, მადლი ბოჭო? არ ვიცი, მოსამართლე თუ კი ისე იღებს ამ საკითხზე გადაწყვეტებას, რომ ის განაჩენს არ ეცნობა და უბრალოდ ენდობა მხოლოდ საჭირასულების დეპარტამენტიდან მოტანილ დახასიათებას, ეს სერიოზულ პრობლემაზე მიუთითებს მის საქმიანობასთან დაკავშირებით. როგორ შეიძლება არ დაინტერესდე მოსამართლე, არ წაიკითხო განაჩენი, რატომ გაასამართლეს პირი და ისე გადაწყვიტო, ის არის თუ არა რესოციალიზირებული, ხო? აი, მეს არ მესმის აბსოლუტურად. და ეხლა წაიკითხო განაჩენი გირგულიანის საქმეზე და ან გირგულიანის გვარი არ გეცნოს, ან მოწმეების გვარი არ გეცნოს. აი, შემთხვევით ცოტა წარმოუდგენელი. მოსამართლე კოჭლამაზაშვილი საკუთარ გადაწყვეტილებას მაშინ მოქმედი კანონმდებლობით ხსნის. იმ პერიოდში ვადაზე ადრე პატიმრობიდან მსჯავრდებული ორ შემთხვევაში გამოდიოდა: მძიმე დანაშაულისთვის გასამართლებულს ორი მესამედი უნდა ქონოდა მოხდილი და მეორე ციხეში მინიმუმ 6 თვე უნდა ქონოდა გატარებული. მათ 6 თვეც ჰქონდათ მოხდილი და უფრო მეტიც, ეს ერთი პირობა დაგმაყოფილებული იყო, ასევე დაგმაყოფილებული იყო მეორე პირობა, ვინაიდან ისინი იყვნენ მძიმე დანაშაულისათვის მსჯავრდებული პირები, შესაბამისად მათ უნდა მოხდილი ჰქონოდათ საშელის 2 მესამედი. ეს 2 მესამედიც მათ მოხდილი ჰქონდათ და სასამართლოს არ ჰქონდა არც ერთი სამართლებრივი არგუმენტი მათ გათავისუფლებაზე, რომ ეთქვა უარი. მასადამე ახლა ზოგიერთი მე ვიცი რომ აფასებს ამ გადაწყვეტილებას, ისე მასშრობიან ხოლმე, რა ქვია, იხსენიებენ ამ გადაწყვეტილებას, რომ თითქოს აი კოჭლამაზაშვილმა კონკრეტული მსჯავრდებულები პირობით ვადამდე გაათავისუფლა და ამას ისე თუ არ ყოფით კონტექსტში ამბობენ, თითქოს აქ რაღაც უკანონობას ხედავენ. ამ დროს, როდესაც კანონმდებლობით გათვალისწინებული ყველა მოთხოვნა დაგმაყოფილებულია და მოსამართლე მაინც გათავისუფლებაზე ამბობს უარს, აი ჩემი აზრით ეს არის უკანონო გადაწყვეტილება. მაგრამ როდესაც პირიქით, როცა მსჯავრდებულები აკმაყოფილებენ კანონით გათვალისწინებულ ყველა მოთხოვნას, მაშინ მათ გათავისუფლებაზე სასამართლომ უნდა გასცეს თანხმობა. რადგან ეს ამბავი ეხება საქმეს, რომელმაც ქვეყანა თავდაყირა დააყენა, ჩვენ ვცადეთ ამ რეპორტაჟში ყველა მხარე და ყველას არგუმენტი ყოფილიყო. შაბათის ეთერისთვის მოცემულ ამ ინტერვიუს ჩვენ დავით ჯანდიერს ვაჩვენებთ. ჩემი აზრით ეს არის უბრალოდ პასუხისმგებლობისგან გაქცევის მცდელობა და წარუმატებელი მცდელობა. დავით ჯანდიერი იყო ერთ-ერთი, ვინც სანდრო გირგულიანის ოჯახის ინტერესებს სტრასბურგის სასამართლოში იცავდა. არ უმსჯელია, არ შეუფასებია საჭიროება ამ ადამიანების გარეთ ყოფნის. რატომ არის ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი? გადაწყვეტილება მოსამართლეს უნდა მიიღო იმ დასაბუთების საფუძველზე, რეკომენდაციის ეკრეთ წოდებულს, რომელიც სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან მოდიოდა. რეკომენდაციაში კი ამ პირების, სანდრო გირგულიანის, ვინც მოკლა, ეწერა თითქოს ამ ადამიანებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს სანდრო გირგულიანს და ამის გამო იხდიდნენ ისინი სასჯელს. როდესაც დამე ეს დოკუმენტები წარდგენილი მქონდა სტრასბურგში, როდესაც მოსამართლე ჩაიხედა რეკომენდაციაში, თუმ ის გულდასმით მიუდგა ამ საქმეს და ნახა, რომ რეკომენდაციაში რაღაც ისე არ არის საეჭოა. ხო ამბობს, რომ მე არ ვიცოდი, რომ ეს იყვნენ რაღაც ისინი გირგულიანის საქმეზე გასამართლებული ადამიანები, გვარი არ დამამახსოვრდა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩავთვალოთ, რომ ეს ისე არის. ვენდოთ ამ ნაწილში. როდესაც ჩაიხედა რეკომენდაციაში და ნახა, რომ პირდაპირ ტყუილი ეწერა, ესე იგი რაღაცაში იყო რა საქმე. შეწყალება პრეზიდენტის სრული უფლება, თუმცა ამ უფლების გამოყენების, მსჯავრდებულისთვის სასჯელის შემცირების გამო მიხელ სააკაშვილი ქართულმა სასამართლომ მსჯავრდებულაცნო.
დღეს ჩვენ ვიღებთ რას? Რომ პრეზიდენტი სააკაშვილი არის მსჯავრდებული შეწყალებისთვის ოღონდ წინასწარი შეპირებით შეწყალების განხორციელებისთვის, რომლის პირდაპირი მტკიცებულება დამადასტურებელი არ არსებობს საქმეში, იმიტომ რომ ყოფილიყო მეწარმოადგენი ამ მტკიცებულებას სტრასბურგში. ბადრი კოჭლომაზაშვილი ახლა გვიხსნის, რომ მესამე პრეზიდენტი მხოლოდ ერთი ფაქტორის გამო გაამტკუნეს. ის გირგვლიანის საქმეზე დაკავებულებს შეწყალებას წინასწარ დაპირდა. რატომ ითვლება სააკაშვილისთვის ეს დანაშაულად, როდესაც კონკრეტულ ადამიანს მიმახევრებს სასჯელს, და რატომ არ ითვლება ეს მოსამართლისთვის? ძალიან კარგი, რომ მაგ კითხვას მისვამ და ძალიან კარგი, მადლობელი ვარ, რომ მეძლევა შესაძლებლობა, რომ აი ამ კითხვას გავცე პასუხი, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ ახლა ტელევიზიაში რამდენჯერაც იქნება ეს ნახსენები, მოსამართლეს არ აქვს იმის შესაძლებლობა, ყოველთვის გამოვიდეს და კომენტარი გააკეთოს, ხო? როგორც წეგან გითხარით, ამ დროს ეს ისეთ კონტექსტში მოიხსენიება ხოლმე, ეს მიღებული გადაწყვეტილება ისეთ უარყოფით კონტექსტში თითქოს რაღაც უკანონობას ვინმე აშკერებს, ხო? და თითქოს აიმა უკანონობასთან აგვაქვს საქმე. ხოლმე აი დანაშაულად რატო შერაცხა სასამართლომ, მე რატო ვთვლი, ან საზოგადოება რატო თვლის, მე ამაზე არაფერს არ მოგახსენებთ. სასამართლომ, სამი ინსტანციის სასამართლომ, მე როგორც საქმის ხურში ვარ, ესეც პროკურორების ოფიციალური ბრიფინგებით და საჯარო გამოსვლებით, ანუ ეს ინფორმაცია რაც თქვენ გაქვთ და რაც მე ვიცი, რომ შავრი დაედო პრეზიდენტს არა მისი კონსტიტუციური უფლების რეალიზაციისთვის, მშავრდებულების შეწყალებისთვის, რაც მისი კონსტიტუციური უფლებაა, ხო, ვისაც უნდა შეიწყალებს პრეზიდენტს, არამედ წინასწარ შეპირებული შეწყალებისთვის, რაც სამ ინსტანციის სასამართლომ შეუფასა მას დანაშაულად. თქვენ ხომ იცოდეთ წინასწარ სიაში ვინ იყო? მე რასიაში მე მათ ხوار შევპირებივარ წინასწარ გათავისუფლებას. აქ ლაპარაკია, რომ თითქოს იმ შეჯავრდებულებს წინასწარ დაპირდნენ შეწყალებას, მაგრამ მე ხوار არის დაპირებულვარ წინასწარ გათავისუფლებთ პირობით ამდე ადრეთ, ხო? რითი დგინდება, რომ სააკაშვილმა დაკავებულებს გამოშვების პირობა მისცა? ირკვევა, რომ არაფრით. ასეთი რამ საქმეში უბრალოდ არ იძებნება. რა არის წინასწარ? დანაშაულის ჩადენამდე? არა, ხო ესე არ იყო. ან დანაშაული ჩადენილი იყო, როცა შესაძლოა თეორიულად გავყვებით პროკურატურის ლოგიკას, პრეზიდენტმა სააკაშვილმა შეიტყო მასში მონაწილე პირების ვინაობა. ესე იგი გამოდის, რომ დანაშაული ჩადენილია და წინასწარ გულისხმობს რას? მას მათ მჯავრდებამდე, ხო, ამაზე ალბათ საუბარი. თუ კი აქაც ესე შევხედავთ, უკვე გადავდგავთ მტკიცებულებათა ნაწილში. რა მტკიცებულებებით ამტკიცებს ამას პროკურატურა? აქ მას არანაირი პირდაპირი მტკიცებულება არ აქვს. აი დაახლოებით როგორი მტკიცებულებით არის, იცი ეს ადმინდა სამართლებრივი ტერმინები გამოვიყენო, მაყურებელმა რო გაიგოს. მე რო მოუყვე, რომ თქვენ მომიყევით სხვა პირზე რო რაღაც გააფუჭა და თქვენ ამას არ ადასტურებთ. და რატომ ხდება ეს სინამდვილეში? იმიტომ რომ წინასწარ როცა საზოგადოებას ელაპარაკებ და არწმუნებ, რომ შენი პოლიტიკური ოპონენტი რაღაცაში დამნაშავია და მეરે ვეღარ ახერხებ, როცა პოლიტიკურ ხელისუფლებაში ხარ, ამ დამნაშავების დამტკიცებას, რჩება ერთადერთი გზა: სასამართლო ბოლომდე მოითვინიერო და შენი პოლიტიკური დღის წესრიგის დასაკმაყოფილებლად მას მიახებინო ესეთი გადაწყვეტილება. სწორედ ამიტომა ეს საქმეც მათ შორის თვალსაჩინო ნიმუში პოლიტიკური მართლმსაჯულების. ეს არის კლასიკური მაგალითი ყოველგვარ ეჭვს მიღმა არსებული დამადასტურებელი იმის ინდიკატორი, რომ ადგილი აქვს შერჩევით მართლმსაჯულებას და სანდრო გირგვლიანის სახელის სამწუხაროდ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენების მცდელობას. თუ მიხეილ სააკაშვილს პირადად და წინასწარ ჰქონდა შეთანხმება სანდრო გირგვლიანის მკვლელობის საქმის მონაწილეებთან, რომ მათ ვადაზე ადრე გამოუშვებდა, მაშინ ჩნდება კითხვა: რატომ არ შეიწყალა თავად ბოლომდე და რატომ გაუნახევრა მხოლოდ სასჯელი? თუ სასჯელის განახევრებაც ფარსი იყო და საქმე სასამართლოს ხელით მოაგვარეს, საიდუმლო არავისთვისაა, რომ მაშინ ხელისუფლება სასამართლოს სრულად აკონტროლებდა. ერთი ზარი მოსამართლესთან სასურველი გადაწყვეტილების მისაღებად დამკვიდრებული პრაქტიკა იყო. მოსამართლე ბადრი კოჭლომაზაშვილის ინტერვიუს ის ნაწილი, სადაც ამბობს, რომ მისთვის მკვლელობაზე ბრალდებულების გამოშვება არავის დაუვალებია და ეს გადაწყვეტილება თავად ერთპიროვნულად მიიღო, ამ საქმის ახალი გარემოებაა. სააკაშვილის ჯავრდების საქმეში, გირგვლიანის საქმეზე არსებობს მხოლოდ
ირიბინ მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა წინასწარ იცოდა და წინასწარ შეპირდა ვიღაცას შეწყალებას. ანუ ამას არანაირი პირდაპირ მტკიცებულება არ ადასტურებს. Da mi tu mete šetskaleba šepirda kad sa interesuva, ho, gamušveba šetskaleba, ama šepirda, mašina ama sar gamušuja, ho, man sašeli še uncira. Gamušva sa samartom, ama sa cakašuli šepirda, mašin unda utkvatro batoni badri munac ili kopila. Am procesi si mi toro masac unda codino da mi še zahe. Asa sam vopstru je sejara, ho, a es, ama ši tavadaris kakve ule, kod kačedili, прокуратура. Мусамартле Бадри Кочуламазашвили, ახლა მესამე პრეზიდენტს ასამართლებს. Ინტერვიუს დასაწყისშივე განგვიმარტა, რომ მიმდინარე 6 პიჯაკისა და 1 ქაშმირის პალტოს საქმეზე ერთ სიტყვასაც ვერ იტყოდა. ერთი თხოვნა მექნება თქვენთან, რომ საქმესთან დაკავშირებით არც ერთი კითხვა არ დამისვათ. Რომ უხერხემლობაში არ ჩავარდეთ არც თქვენ და არც მე, რომ კითხვა არ დარჩეს პასუხგაუცემელი. Კაფე ოპოზიცია მინდა დავაფიქსირო, რომ თავად საქმესთან, განსახილველ საქმესთან დაკავშირებით არც ერთ კითხვაზე არ გავცემ პასუხს. ეს რო იყოს ჩემი საქმეზე. დიახ. თბილისის საქალაქო სასამართლოს ამ მოსამართლესაც ვთხოვეთ შეეფასებინა ის კადრები, რაც გლდანის ციხეში მიხეილ სააკაშვილის შეყვანას ასახავს. კადრებს თუ როგორ იძალადეს ყოფილ პრეზიდენტზე და როგორ მიათრევდნენ ზირს დაგდებულს. ადამიანური თვალსაზრისით ძალიან მძიმე სანახავი იყო, თუმცა პროფესიული თვალსაზრისით ამაზე ვერაფერ კომენტარს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ დადგეს დღის წესრიგში ამ ქმედების სამართლებრივი შეფასება და მომიწიოს მე მისი შეფასება, მე წინასწარ პროფესიული აზრი არ უნდა მქონდეს გამოთქმული. ვინ მართავს დღეს სასამართლოს და არის თუ არა მოსამართლე გადაწყვეტილების მიღების დროს მარტო? კანონის და საკუთარი შინაგანი რწმენის პირისპირ. კითხვა კლანზე. ბადრი კოჭლომაზაშვილს. არავითარი ამასთან დაკავშირებით არავითარი საფუძველი არ არსებობს, რომ ჯერ ერთი ვისაუბროთ კლანზე და მეორეს მხრივ ვისაუბროთ მე რაღაც კლანის წევრობაზე. 15 წელია მე აი ამ სასამართლოში ვარ, დანიშნის დღიდან დღემდე და რაღაცა ეს შეფასება, რომ რაღაცა კლანი და ასე შემდეგ მე გადაჭარბებული მგონია და ამასთან დაკავშირებით საუბარს მეც ნუ დავაგრძელებთ. ანუ არ არსებობს კლანის სასამართლო სისტემაში. გადაჭარბებულია. შესატყვისი სიტყვა რომელი იქნება? თუ კლანი არა, მაშინ რა არის ეს, ვინც მართავს დღეს სასამართლო სისტემას? Ну, ცი, ალბათ გუნდი. თქვენ ხართ ამ გუნდის ნაწილი? მე სასამართლო კორპორაციის ნაწილი ვარ. კლანი მოსამართლე კოჭლამაზაშვილისთვის ჯგუფია, თუმცა ამ ჯგუფის წევრად საკუთარ თავს არ მოიაზრებს. ის პრეზიდენტის მოსამართლეა. ახლა მან უნდა გადაწყვიტოს გაუშვებს თუ არა ციხეში მიხეილ სააკაშვილს 11 წლით. პალტოს, პიჯაკების, ჩაის, რედბულის და ჩატარებული სამედიცინო პროცედურების საქმეზე.